Hello everyone, Mogesal Mevit. Esme var Miro, ratkma unda itzit da, tkvena khart aghzesat. Ratkma unda khart Miros channel, zalian magari gakharebuli var. Da megobrebo dagibrundit, isev da isev da isev da isev da isev da isev. Zalian magari, khasietze zalian magari gakharebuli va zalian magari ragatsit. Dges ras shemoktavazot, ratkma unda itzit. Da es ari megobrebo 11 asnaklebi. Ai მეგობრებო, დღეს გვაქვს ჩვენ ქათმის ფრთების მუკბანგი. Ყველას მოგესალმებით მიჰა სანტალოს ვეგა, ტიმ სანტიბანიეს, სტონი კორნეტ 040, დალი დალი, ოთო ოთარა, ძალიან მაგარი გახარებული ვარ. აი, ნუ ძალიან მაგარი გახარებული ვარ, თუ არ ვიქნები, აი, რა მაგარი. ეშენს მოგესალმებით, ძმაო, მაგარი ხუმარა ხარ, I love dicks. Magari cumara care e gătită, te numoglet, dar ați spălat de pida piruela ta, cu piruele să-ți minda, vive salmo, e să ne gobre voastră, ratcma unda e cita, ratcma unda e scuela cu debit, zalian di disipol tu minda, vive salmo ninis, nelicos, maris, ticos, datunas, iraclis, hatunas, tauisodjahit, naganza cu trebit ninis, risa, Maris Thomas Liles, Zanga Harebuliva, da se vive salmebi, Huela Sojaheps, Moge salmebi, Huela Sojaheps, Zantus, Sheni Ojahit, da, Zatkma, Momikitre, Tisoba Boda, Huela Momikitre, Tweni Ojahebi, da, Ratkma Unda, Zan Magratuna Gaues, tot megobrebo, dres, ai, dresagwak, Zalian Magari Monat Rebuli Mukbangi, da tu, მოგენატრათ თქვენც მუკბანგები გამოიწერეთ და დალაიქეთ ეს ვიდეო, აბა დავისხოთ. ძალიან გემრიელია მეგობრებო, როგორც ყოველთვის. ეს არ გახლავთ მეგობრებო რაღაცა ბრენდირებული ფრთები, ეს არის ჩვეულებრივი ქათმის ფრთები, მაღაზიის ქათმის. Უნდა ასევე მივესალმები ნინი უნაბკოშვილს, ნიკა ბოჭორიშვილს, ბოჭორას. შუჯუბუჯუ ვიუზ ნუ მოკლედ, ეგეთი ადამიანი სასწრებობს, რა თქმა უნდა, ისიც ყველამ. Da, ყველას გაგიმარჯოთ მეგობრებო, დღეს როგორც ხედავთ, სასმელი არ გვაქვს. იმიტომ რომ მაღაზიაში წასვლა დამავიწყდა. Ai, ვისაც ახლა შემნაირად ჩამას მაგიყვას და ან ვისაც გიყვას, ყველას გაგიმარჯოთ და ყველას ჯიგრები ხართ მეგობრებო და გამოიწერეთ არხი, დაალაიკეთ, და კომენტარი დააფოლოვეთ, დააზიარეთ. ეს არის ახალი პარტიის ქათმის ფრთები, ძალიან მაგარი. U89 A გიორგი ბაღდავაძე, გიორგი ლაგვილავა, გიორგისა დუბა ქათამაძე. ზეხუჯათ 11, ყველას მოგესალმებით მეგობრებო, ყველას. და რა თქმა უნდა მეგობრებო, და რა თქმა უნდა კიდე ერთხელ მივესალმები ზე ჩემთვის ყველაზე უსაყვარლეს ადამიანს, ნინის, რომელიც ყველაზე ძალიან მიყვარს და რა თქმა უნდა ყველა თქვენგანიც ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ თქვენ ჩემ გვერდით ხართ და
მოველთვის გულშემატკივრობთ. Ასევე მოვიკითხავ ყველა ოჯახებს, რა თქმა უნდა, ეს გითხარით თავში, მაგრამ ეხლა განსაკუთრებული სიყვარულით მოვიკითხავ. Super განსაკუთრებულ ოჯახს, ეს არის ივანო ზურაბაშვილის და რა თქმა უნდა შოთა გილიგაშვილის ოჯახსაც მოვიკითხავ, ძალიან მაგარი და ყველა მაგარი და ჯიგრული სიყვარულით. Friends, Tico, games and games, twins moge sarvebit, tveni ojakhebit, da moqrat. Moqrat, qelas moge sarvebit, ojakhebit, vits miqurebt, vits ar miqurebt, tvens moge sarvebit da vits arakhat, chemi followerebi gakhdit da amistvis ra unda gaaketot, da tkma unda unda shekhvilot. YouTube-ze unda mozebnot Miros channel. Da, რა თქმა უნდა, უნდა მისცეთ რილაქს, ნუ პროკა subscribe და რა თქმა უნდა, ზარიც უნდა გააქტიურდეს, მეგობრებო. Და იმიტომ რომ არ გამოგხდეთ 101 ახალი notification-ი კი რა ახალი ვიდეო. რასაც მე დავდებ. Და ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, ჩვენ უკვე ვართ 502 და იმედია რომ გაიზრდება ფოლოვერების რიცხვი და ეს ყველაფერი თქვენი დამსახურება იქნება. შეგერგოთ ეხლა ვირჩემნაირად ეხლა ჭამთ, რასაც ჭამთ და მაგრა გემრიელად შეირგეთ. Studia lor s-a smeli araguac, ma gândeam, magazie s-a spus, dar m-am uitat, m-am dres sau alda, pe ori ramesui ridi, au ține vlad. Tecla Nicolae și Ismi Vesalbebi, Frangulas, Gide, Ciostostat Mi Vesalbebi, Zan Magaradamias, Nigere Bistina Ze, Zan Magari Adamiani, Zan Sa, Zan Tus, Șehu Mogesal Mezmau, Zan Magari Had, Daci David Ashvili, Sandro Bacia Shvili, Sandro Siordia, Quenț Mogesalbebi, Zan Magari Halfi, Tigrebi, Isaac Dick, șenț mogesal ne bizmau. Da, vici ro mogen atrat, muk bangebi, vici, da, ai megobrevo, da gibrundit, isev, katmis, ptebis, muk bangit, anu, wing, sam, hen wingit. Lali Kolkh Mivesalmebi, asa Mivesalmebi Giorgis Vlogs and Mukbang, Zahal Magari Kaspikar Gio. Hona, ide Mivesalmebi Kosta Vatsadzes, Zahal Magari Adamias Romelis. Man sau ketesua, nu sau ketesua, gatkma unda tkvens qela sau ketesuebihat. Da, nu mă gândesc, Zan Magrebi, Hatme Volovic, Chem, Vinc, me, m-a pasat, da, Ice, Chem, Zan, a folosit Chem, Zan Magrebi, ca care bulivar, Zan s-a stabilit, ca care bulivar. Logostic, n-am mai gobre, bugamozap culda, amogazap culda, bugamozap culda, Zan Magaria. Moklet, na, ehla uke am formashi da upro
კარგ უფრო საზაფხულო ფორმაში ვიქნები ხოლმე. მოგვაგებისა თუ სხვა ვიდეოების გადაღების დროს და თქვენ თავარია იაქტიუროთ და დააფოლოვოთ არხი. Nachet rogoria, ce ulebri mi katmis ptebi. Admis ptes grubia, imitor oe sahali partiari, da zan magari hrafuna. Megobre burac, katmis ptebi mi chamia eseti hrafuna ara opila, magram es partia zan magaria. Dar როგორც გითხარით, ეს არ არის ბრენდული ფრთები, არც KFC, არც McDonald's, არც არაფერი ის ესა ეს არის ჩვეულებრივი ქათმის ფრთები, მაგრამ კარგი ხარისხის ქათმის ფრთები. ძალიან მაგარი. მაღაზიის ქათმის ფრთები. მოგესალმებით ძმაო თემო გოგბერაშვილი ძალიან მაგარი ადამიანი ლიკა ბურძენიძე დავით მინდიაშვილი თქვენს მოგესალმებით კიდე ნიუ ესალმები ერთ მაგარ სასწაულს კი არა მაგარი სასაცილო ადამიანი იმ ხრივ რო მაგარი სასაცილო ნიკნეიმი აქვს I love sucking dicks რა ვიცი ეს აი ეგეთი ნიკნეიმი რო გაქვს მაგარი პრიკოლი ხაზმაო მოდა მოგესალმები. Thank you.
სხელი ყინული შენც მოგესალმები ძმა ასე მოგე მივესალმები კანტს ძალიან მაგარ ადამიანს სამოან ჯორჯსაც მივესალმები ამაბ იცსაც მივესალმები ძალიან მაგარი ადამიანი რამდენი ხანი არ მითქვია შენი სახელი ძმაო ლუკასაც მივესალმები ძალიან გემრიელია მეგობრებო ეს ქათმის ფრთები ძალიან მართლა ნუ როგორც გითხარი ბრენდული არ არის მაგრამ კარგია კაია მაგარი პარტია ეს და მართლა მაგარია იმის მიუხედავად რომ ეს არის მაღაზიის ჩვეულებრივი ფრთები ქათმისა არის კარგი პარტია მაგრამ გამისწორდა მაგრა და მევასა ნუ ძალიან მაგარია და ვი კიდე ერთხელ გეუბნებით ვინც ახლა რას ჭამთ არა აქვს მნიშვნელობა შეგარგოთ ისე როგორც ახლა მე შემერგო უნდა შეგარგოთ ღმერთს რა ვინც ახლა რას ჭამთ და რა თქმა უნდა რა უნდა ქნათ follow subscribe share comment like don't forget please რა თქმა უნდა იცით მეგობრებო რომ დასაბსკრაიბება YouTube-ზე რა თქმა უნდა იცით ეგა მაგრამ ყოიცით რატო ხმარობ ხოლმე follow-ს ძალიან ხშირად და ყოველთვის ეგრე ვიხმარებ მეგობრებო ყოველთვის ეგრე ვიხმარებ ჩემთვის follow-ი და subscribe-ი ერთი მნიშვნელობის არის რა თქმა უნდა მაგრამ ეს რეალურად ეს ნამდვილად ხო არ არის ნუ მთლად ერთი მნიშვნელობის მაგრამ ჩემთვის ერთი მნიშვნელობისა როგორც subscribe ისე follow-ი მაგრამ follow-ი ჯობია და იცი რატო მეგობრებო ეს ნინიმიცის დამაფოლოვეო რაღაც Instagram-ზე ან Facebook-ზე და ნინის თქმიდან უკვე subscribe-ს გადავეჭვიე და follow-ს დავეჭვიე იმიტომ რომ ნინი ყოიცით ჩემთვის რა არის და ჩემთვის ვინ არის ძალიან საუკეთესო ადამიანი და ჩემთვის ყველაზე ბრენდული ადამიანი და ყველა ის ადამიანი ვინც ჩემი subscriber follower-ია თქვენც ყველა ბრენდულები ხართ მაგრამ ის უპირველეს ყოვლისა არის ძალიან მაგარი ადამიანია მეგობრებო ძალიან სასწაული და ძალიან აი
She is the person who makes me glad and happy in all situation, everywhere. Nambulat vinsit zinglisuri gaiget da vins aricit, ratkma unda vins aricit, gadagitagnit, ეს არის პიროვნ, ეს არის ადამიანი, ვინც მე ყველა სიტუაციაში და ყველგან მაბედნიერებს და მახალისებს, მახარებს და რა თქმა უნდა თქვენ ყველა მახარებთ, იმიტომ რომ ყველა ჩემი ფოლოვერები ხართ, მეგობრებო და თუა ვინმე არ ხართ, რა თქმა უნდა იქნებით ისეთები, ვინც არ ხართ, გლიჯეთ subscribe-ს და გახდით ჩემი ფოლოვერები. Და არ დაგავიწყდეთ მეგობრებო აქტიურობა და რა თქმა უნდა უფრო მეტი, რა თქმა უნდა. Да, უფრო მეტი და რა თქმა უნდა, მე შემოგთავაზებთ მუკბანგებსაც და სხვადასხვა რამის რივიუებსაც და ან რივიუ ამბოქსინგებსაც, რასაც აქამდეც ვაკეთებდი და თქვენც აქამდეც გინახავთ. ყველას დიდი მადლობა ჩემი არხის ეგეთი დაფასებისთვის და ჩემი ეგეთი დაფასებისთვის და რა თქმა უნდა, ეგრე უნდა გააგრძელოთ, მეგობრებო, და აგრძელებთ კიდეც. Da, ჩვენავართ უკვე 502 მეგობრებო, 502, რაც ძალიან მაგარია, მაგრამ ჩვენ უნდა გავიზარდოთ. Და უნდა მივახციოთ ერთ კაცს და უფრო ბევრსაც. Და ეს ყველაფერი უნდა მოხდეს თქვენი და ჩემი ერთობლივი დამსახურებით, ანუ მე არ უნდა მოგაკლოთ ვიდეოები და თქვენ არ უნდა მომაკლოთ ფოლოვები, შეარები, ლაიქები და კომენტარები. ძალიან მაგარი გახარებული ვარ და ძალიან მაგარი მაგრამ მიყარხართ ჯიგრებო, მაგრამ აი დღეს დღევანდელი მუკბანგი მე ძალიან მინდოდა, რამდენი ხანია რომ არ ჩამიწერია მუკბანგი, კაია დღევანდელი მუკბანგი, მაგრამ ერთი მინუსი ის აქ რომ სასმელის გარეშეა, იმიტომ რომ როგორც კითხეთ სასმელი არ მქონდა და დღეს ვიყიდი და შეიძლება დღესვე კიდე ერთი მუკბანგი შემოგთავაზოთ, მაგრამ ეს მოგბანგი იქნება, არ გეტყვით, მაგრამ ძალიან მაგარი იქნება, დამერწმუნეთ და დააფოლოვეთ არხი. მეგობრებო, ეხლა კი აი მეგობრებო, ნახეთ რამდენია კიდე ქათმის ფრთები, რამდენია და რა თქმა უნდა ხედავთ რომ რამდენიც არის, აი ნახეთ რამდენია. Magram arva pire bamdamis bolomde chamas da ukve esa ukve ase vtkvat mouschi imitoro agar mchia megobrebo ra imitoro amdenis chamas namdlat arva pire imitoro ukve akhurat vtkvat gavzexi ra kakhelets qelas gagimazot da qelas imat vins chemi subscriber followerebs damfasreblebi khat ესეც მეგობრებო, აი მესმის ცხოვრება. აი მესმის ცხოვრება და რა თქმა უნდა მესმის ყველას ესმის ცხოვრება და რა თქმა უნდა თუ კიდე ერთხელ გეუბნებით, თუ არ ახართ ჩემი ფოლოვერები, გლიჯეთ subscribe-ს და გახდებით ფოლოვერები. Და რა თქმა უნდა არ დაივიწყოთ ზარის გააქტიურებაც და რა თქმა უნდა არ დაიშუროთ აქტიურობა. აბა ჰე მეგობრებო, აბა ჰო, like, comment, share, follow, subscribe, don't forget, please. See you later.